მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ ეგვიპტეზე. ნომერი 10 ხანგრძლივი მმართველობა ისტორიაში. ყველაზე ხანგრძლივი მეფობა იყო ეგვიპტეში 2000-ზე მეტი წლით ადრე ქრისტემდე. ეს იყო მაშინ, როდესაც ქვეყანას მართავდა პეპი მეორე მთელი 94 წლის განმავლობაში. ტახტზე ავიდა 6 წლის და მან არ დატოვა, მანამ სანამ არ მიაღწია ღრმა სიბერეს. ნომერი 9 მილიონობით კირქვას ფილები. ადრეულ პერიოდში პირამიდის ასაშენებლად იყენებდნენ მონებს და სპილოებს. მათ მილიონობით ფილა გადაჰქონდათ. მათ ყავდათ მცველები და ჰქონდათ უფასო კვება. სხვათა შორის პირამიდებს ზოგი უცხო პლანეტელებს უკავშირებს, ზოგი უბრალო მშენებლებს. თქვენზეა დამოკიდებული, როგორ დაიჯერებთ და როგორ ირწმუნებთ. ნომერი 8. ეგვიპტეში კალენდრები ჰქონდათ. სამი კალენდარი იყო 365-დღიანი ფერმერობის ჩვეულებრივ სამი სეზონი, რომლებიც უკავშირდებოდა ბუნებრივ მოვლენებს. პირველი კალენდარი შექმნეს ვარსკვლავ სირიუსის გამოჩენისას, მეორე შექმნეს ნილოსის ნაპირებზე დაყრდნობით და მესამე იყო რელიგიური მთვარის კალენდარი. ნომერი 7. პრივილეგიები. ძველად ეგვიპტეში ქალები იყვნენ ბევრად უფრო თავისუფლები, ვიდრე დღევანდელი ქალები ევროპაში. მათ ჰქონდათ პირადი ქონება, შეეძლოთ ბიზნესის წამოწყება და განქორწინების ინიცირება. რაც მთავარია, ეგვიპტის ქალებს შეეძლოთ ჰქონოდათ პროფესია, მაგალითად ექიმი. ნომერი 6. მიწის პროცენტი. იმის გამო, რომ ცუდი კლიმატური ხასიათი აქვს, 5.5% ადგილზე არსებობს 90-ზე მეტი კონცენტრირებული მოსახლეობა. ამ დროისთვის ეგვიპტე მე-15 ადგილს იკავებს პოპულარულობით. ნომერი 5. ობიექტები მზის სისტემიდან. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ეგვიპტეში იცოდნენ ასტრონომია. რა თქმა უნდა, იცოდნენ მზე, მერკური, ვენერა, სატურნი, მარსი და იუპიტერი. პლანეტები მათთვის იყვნენ როგორც ღმერთები. ნომერი 4. ასობით იეროგლიფი. იეროგლიფები არ იყო უბრალო წერტილები, იყო ლამაზი გამოსახულებები, რომლებიც ფაქტობრივად გამოიყენებოდა ოფიციალურ საკომუნიკაციო და სარიტუალო წარწერებში. საერთო ჯამში იყო 700-მდე იეროგლიფი. ნომერი 3. მსოფლიოს საოცრება. პირამიდები რჩება მე-7 მსოფლიოს საოცრებად და ითვლება ერთ-ერთ საოცრებად მსოფლიოში. სფინქსის ქანდაკებას ზოგიერთი მერვე საოცრებად თვლის. დღეს ძალიან დაზიანებული აქვს ცხვირის ადგილი და წვერი ჩამონგრეული. თუმცა შუბლზე ჯერ კიდევ შემორჩენილი აქვს კობრას სიმბოლო. ამ ნახევრად ადამიანის, ნახევრად ცხოველის ფიგურაში ჩაქსოვილია ის ღრმა აზრი, რომ არცი ღმერთისა და კაცისა ერთია, ხოლო განსხვავება მათ საპირისპიროშია. ნომერი 2. მუმიების ფხვნილი. ევროპაში დაახლოებით 150 წლის წინ ძველი ეგვიპტური მუმიის ფხვნილით ცდილობდნენ ემკურნალად სხვადასხვა სახის დაავადებები. ერთ-ერთი ადამიანი კი ძველი ეგვიპტური მეფის ფხვნილს ისმევდა და ცდილობდა მოეპოვებინა მისი ძალა. ნომერი 1. ქვეყნები გარდა ეგვიპტისა იყენებენ ნილოსის წყალს. ნილოსის მდინარე არაა მსოფლიოში ყველაზე გრძელი მდინარე. მას უკავია მსოფლიოში მეორე ადგილი ყველაზე გრძელ მდინარეებში. მისი წყლები ეგვიპტის გარდა 10 ქვეყანაში გაედინება. ბურუნდში, კენიაში, კონგოში, რუანდაში, სუდანში, სამხრეთ სუდანში, ტანზანიაში, უგანდაში, ერიტრეაში და ეთიოპიაში. ეს გახლავთ აბსოლუტური რეკორდი. მადლობა ყურადღებისთვის, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.